Det finns jungel pepsi, känns av kakao pepsi, sallad till det smyani. Vad ska man ta lite av det? Jag ska ha ska jag ge er det? Det är inte en Tbilisi-ს ცხოვრობდა გორან ჯაჭიაშვილები ვართ. შემდეგ კარტოფილზე გიჟდები, ძალიან გიყვარს. ზეთიც არ იყო დამზარებული. აი, კუთხის სახლში მაღაზია, იმათი ზეთი ბევრად უკეთესია, ვიდრე ჩვენს გვერდით რომ მაღაზია. აი, იმათი ზეთი იმათზე უკეთესიც კია, აი სანაპიროსთან რომ მაღაზია. Сула вапирები მისთვის თვითონ სხვა მაღაზიებში ცუდი ზეთი იყოს. არა და ეს მაღაზიის ზეთი მაინც ყველას ჭირდება. მე დღეს ძალიან გემრიელად შეცვა კარტოფილი. ამასაც საშინები გამოვიდა. მე მიყვარს ეს გემრიელად შეცვა შეფინცხინებული კარტოფილი. თევზი ახალი იყო და ძალიან გემრიელი. ორჯერ გადავიღე. არა, არა. სამჯერ. ეხლა გულიმერება. შენ სამჯერ გადაიღე. თუმცა პირველ გადაღებაზე უფრო ცოტა ვიდრე მეორე და მესამე გადაღებაზე. არა მე დღეს შენზე გაცილებით მეტი ჭამი. მაინც აი რა მოხდა ასეთია? შენ ხო მათეს არასოდეს არ უჩი? შენ ხო ყოველთვის ჭემზე მეც ჭამ. წმიანი მლაშე იყო. მაგრამ მაინც შენზე მეტი ვარილი ქონდა. რასი ქონდა ცოტა და ხახვი ქონდა ბევრი. ნანო, პრო არ უთხარი, მე ის ცოტა ცერცო დაემატებინა წმიანისთვის. არა, უშენს, სხვა დროს ვეტყვი. ჩვენ პატარავით ძალიან უნდოდა ლუდის დალება. სიამოვნებით გადაყოლწავდა. დაინახე როგორ უყურებდა ბოთლებს. შენ გგავს. ატეკი და გრაფინის წყალი დაგუსხი. ნუ სწორად და დამიოკიდეთ. აი ელენე მე გავს. კარგი დიასახისია. მომჭირნეა. პიანინოზე ცუკრავს. აი ერთხელ არ იტყვის რომ ლუდი დამალევით რომ. აი როგორ ჩვენი პატარა გოგო რომელიც ფაფის მეც არაფერს არ ჭამს და ძის მეც არაფერს არ სვამს. მოგაგიდეს რომ სამი წლის საფათი. ლუპიოს ტორტინა გემრიელი იყო არა არომატული. ის რა იქნებოდა კარგი რომ დესერტად ერთი ჭიქა წითელი გვინდა დაგვეყოლებინა. მაგრამ განგება მომატანია. აი ამიტომ რომ ბავშვებისთვის ღონოცელების მაგალითი მეჩვენებდა. და საერთოდ აი ზომიერების, თავშეკავების ფასიკვალი იყო, არაფერი არ ვიცი. ნატალია იცნობს ერთ რუმინელ მემატონეს. სახელად პოპესკო ბააზოვი. ე კონსტანტინოპოლიდან ჩამოსულა და ყოფილა მასზე ძალიან მაგარი სპეციალისტი. ანდრინოპოლის მემაწვეთა სკოლის დიპლომია თუ. აი ხმალავდგე და მაგისგან მივიდი ერთ დიდ ქილა რუმინულ ლეხურ მაწვეს. ეს რაღაცები ჩვენთან ძალიან ძალიან მიშვიათია. მაწო არაჩეულებრივი ყოფილა. კუჭისთვის
თირკმელებისთვის, აპენდიციტისთვის და აპოთეოზისთვის. იქ იმ ფაცაციამ. აი, ის კაცები, ჩვენი მეზობლების ყველას ქილის ბავშვებს ონკოლოგებს. ძალიან მაგარი სპეციალისტი. თავისუფლად შეიძლება რომ მიენდოს ადამიანი. სანამ ღვიძლზე ოპერაციას გაუკეთებდა, ჯერ თვითონ გაიკეთა ღვიძლზე ოპერაცია. მაგრამ ღვიძლი საერთოდ არ აწუხებდა. აბა ის როგორ მოხდა? რო ექიმი მაგ ოპერაციას გადაურჩა, ნათელა კი მოკვდა. იმიტომ რომ ოპერაცია ნათელასთვის წარმატებით ჩაიარა და ექიმისთვის კი არა. ვერ ყოფილა შენი ფაცაცია, კარგი ექიმი. რო? ან ორივე ოპერაცია წარმატებით უნდა დამთავრებულიყო. ან არა და ორივე მომკვდარიყო. მოდო. სიმფისიერი ექიმი ავადმყოფთან ერთად უნდა იღუპებოდეს. ну раз я говорю ле этот გამოჯამწელი ბარში უდიეთ. გემის კაპიტანი გემთან ერთად იღუპება ოკეანის ძვირთებში. გემთან ერთად. და არ ყოვებს გემს. გემის და ავადმყოფის შედარება რანაირად შეიძლება? რატომაც არა. მე გემსაც ჭირს თავისი ავადმყოფობები. ნამდვილად იგი აცაცია. ისეთივე ჯამრთელია როგორც გემი. აი, რატომ უნდა დაღუპულიყო იმავ დროს, როდესაც ავადმყოფი დაიღუპა? როგორც კაპიტანი და თავისი გემი. ამაზე არასდროს არ მიფიქრე. უცა, შენ რა დასკნა გამოდა? აქეთან რა? არაფერი. გარდა იმისა, ყველა ექიმი შარლატანია და მეტი არაფერი. და ყველა ავადმყოფიც. საქართველოში ყოველ საზღვაო ბუტია პაპიოსა. მაგრამ არა მეზღვაურები. ბუნებრივია. აი ეს კი ვერაფერი გამიგია. რა? რატომ არის რომ გაზეთში მიცვალებულების ასაკს ყოველთვის წერენ? ახალშობილების ასაკს არასოდეს. ეს ხო სრული უაზროა. არასოდეს არ მიფიქრია და ასოციაცია გამახსენდა.
კი, როცა კონკურენცია არ არის, კი. კონკურენცია როდის არის? სამშაბათს, ხუთშაბათს და სამშაბათს. კვირაში სამდღეს. და რაში ბაზაზე შეფარდე კვირაში სამდღეს, როცა კონკურენცია არ არის. ისვენებს. ზინავს. და რატო არ მუშაობს ზაზა ჯაფარიძე მაშინ როცა კონკურენცია არის? აი გავდება. მართლა და მართლა ყველაფერი კი არ ვიცი. შეფა, იქიო თუ კითხვაზე მე მაწუწი გაწევა, არ შემიძლია. არა! ამცირება კიდე ხო? ო ხოიში რომ არა. ყველა კაცი ერთნაირია. ყველა ამ მთელი დღე ოთახში პიში სიგარეთ გაჩმიდიხა. ამ ანა პუდრი ვიტყობნებ და თუ შეციხება დღეში 50-ჯერ ამ გავდარებენ სვამ. მაშინ იმაზე რაღაც კაცებიც ქალები მთელი დღე იღებავდნენ, იფუტრებოდნენ, ეწეოდნენ და სვავდნენ. აი ფეხაზე კიდე, აი მიმიბურთხებია ყველაფერს. მაგრამ მან თუ შემაია ყველაფერს, შენ გასაბრაზებლად და შენ ხო იცი, რომ ვერ ვიდან ესე ფასა? შენ ხო იცი, რომ მე ჩვენ მანამდე გამოვიცურეთ.
ჩემოდნის თაროზე შემოდება რომ ხომეთ. მე მადლობა გადამიხადეთ და მოწევით და მომდეცი. გამახსენდა მე მგონი მე. აი მე მგონი ამ მომენტში გავიცნობი თერთმეტს, არა? Thank you.
ხოჭ არ არა ეს არა არა მე პატარა გოგო მას გოგონა ჩემთან ცხოვრობს ორი წლისაა ქერა ერთ ფოლი თეთრი აქვს მეორე წიწელი არისებია მეც ერთი გოგონა ვარ გოგონა ორი წლისაა ერთი თვალი თეთრი აქვს მეორე წიწელი მასაც არისებია ესე იგი ჩვენ ერთი სამობის არ გოგო მერტანის უკვე შეხვდებით. და გამოდის რომ გამოდის რომ თქვენ ჩემი საკუთარი მეუღლე ნადიშლება, რადგან ამ უკანასკნელ წინააღმდეგობას ეჯახება და მთელ მის თეორიას ანგრევს. მიუხედავად იმ უჩვეულო დამთხოვნისა, რომელიც თითქოს დაეჭ დაგამდებოდეს, მამუკა და ელისო არ არიან ერთი და იგივე ბავშვის მშობლები და აქედან გამომდინარე არც თვითონ არიან მამუკა და ელისო.
მე ხას გავდინეთ რა, მაგრამ აი როგორც კი შევიტყვეთ, რომ სიამონები დადახდი ჩვენთან მოპატიჟების გარეშე მოსვლას, ერთხელაც გამომიცვალეთ დასაცმელი. ელე დიდი არაფერი გვიჭამია. ოთხი საათია გელოდებით. რატომ დაიგვიანეთ? მარიტება მათი ორისა. სწორი. Ეს კაცი იქნებოდა ესე დაახლოებით 40.
და რა? და რა? ნუ აწყინებ. რა მეკითხები, საწაკებო. ხომა! მერე რა საკეთებ ეს? მოყვები. აი ამ კაცს. ხო. მუხი მოეხარა და დახრილი იდგა. აი ესე. დიახ დახრილი. შეუძლებელია. დამიჯერე, მიუახლოვდი რომ ენახა რა საკეთებდა. მერე ნასაკეთებდა. ფეხსაც მის თასებს იკრავდა. ფანტასტიკურია. საოცარი. ოჩა. ჩქოლე რო არ გითხოთ. არ დამიჯერე. არა, რა თქმა უნდა, მე შეიძლებაც უფასოა ეს ამბებსაც ვაწყდები ხოლმე. მართლა? კი, აი მაგათთან რაღაც დღეს მეტროში. ხო. ერთი კაცი ჩუმა სკამზე. ასე კითხულობდა გაზეთზე. ცენტრა ორიგინალურია. შეიძლება. აი ეს. აი ეს კაცი. ეხსაც მის თასებს რომ იღრავდა. შეიძლება. იგი გამარიცხული არ არის, შეიძლება. აი. ნახეთ. ზარია. ეღაც მოვიდა. ხო, ეღაც ალბათ ალბათ ეღაცა. ეხლა მე მომობა.
გაგებას, აი აი გამოცდილება გვიჩვენებს, რომ როცა კარზე ზარია, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ არავინ არ არის. თქვენი ცოლი მართალია. თქვენ ცდებით, როცა კარზე ზარია, ეს იმას ნიშნავს, რომ კართან ვიღაცა. მაინც არის, თავის არ. მომის მაინც არის, თავის არ. ჩემი მაინც საშინელი ჯიუტია, იცით საშინელი ჯიუტი. კართან აშკარა ვიღაცაა. გამორიცხულია. არამედ ქიმეთი. არამედ ქიმეთი. არამედ ქიმეთი. უცოდე აღარ მოსაძლევა დამკისა და თქვა არა თეორიულად, არამედ ფაქტები. უილია!
აი კაპიტანი. მას არი დარეკა, მე გაუხე და ისიც კარტან იდგა. როდის, როდის? ახლა ორი წუთის წინ. ხო, მაგრამ ეს ხოლოდ მეოთხე ძალი შეგდეთ მოხა. მეოთხე ძალი კი არ იძულება. სწორია, ხოლოდ პირველი სამი ძალი იძლება. ბატონო კაპიტანო. დიახ ბატონო შემო. ნება მიგოცეთ რამდენიმე კითხვა და ისვით. ბატონო, დამისვით. როდესაც კარი გავახე, დიახ და თქვენ დაგინახეთ. ზას. ხომ თქვენ არ გავდით. დიახ. არ თანდათ და რეკავით რომ შემოსულიყავი. დიახ, დიახ, ნამდვილად ასეა. აი, ხედავ, ზარის ხმა ყოველთვის იმის მიმანიშნებელია, რომ კარტა ვიღაც დგას და რეკავს. ეხლა ის არ მითხრა, კაპიტანი ვიღაც არ არის. არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში. მაგრამ ხო, ამ შეგენა პარაკ, ხო, პირველ სამ ზარზე. მაგრამ მეოთხე ზარი არ იცვლება. ერთი წუთით, ერთი წუთით, ერთი წუთით. პირველი ზარი, თქვენ დაიგეთ? რა ბატონო, მე არ დამიერებს. აი! ზარი დაიერება, მაგრამ კარტა არავინ იყო. მიჯერებული სწორი. დიდი ხანია კარტა გახარო. დაახლოებით ესე 45 წუთი ნამდვილად. რა? არავინ გიხავს? არავინ? ბატონო კაპიტანი. ეხლა ბატონო. მეორე ჯერ რომ დაირეკა, თქვენ გაიგონე? კი, გავიგონე. მაგრამ მე არ დამირეკოს და არ სწავი მეყოფი. გავიმარჯვე მართალი მე. დასნარდი. მოაჩქარდი. რასაკეთებ? ხარ. ვის? ვიდა კი ჩემთვის და რაღაც რაღაცებზე ვფიქრობდი. მესამე ზარი თქვენ დარეკეთ, ხო? დიახ, მესამე ზარი მე დავაკე. მაგრამ კარი რომ გაადის იქ არავინ. მე დავიმალე. დიხურე. ხანუკაცი დიდი თეთრი. უთო მე კიდე გადაგოსო თეთრი. ხანუჩი
მაგრამ ხომ აი ამ აი ეს გაუგებრობის გარკვევაში იქნებ იქნებ დავდოთ პარკში მოიხადოთ და ჩაფოთ და ცოტა ჩამოვიდე მაბაი დიდხანს ვერ დაუჩები არა ჩაფუც იმოვიხდი მაგრამ დასაჯდომად არ მსალი ბატონებო გამოგიხდებით სულ სხვა სახლეზე მოვედი მეთქვენთან. სამსახურის საქმეზე. საქმეზე? რა საქმეზე? მაბაძე, აი ასეთი პირდაპირობისათვის, მაგრამ შეიძლება მოგიანდეს. ჩვენ ძალიან მეგობრებიოთ ესეთ ყველაფერს. სულ ყველაფერს. ქვენთან ცეცხლი ხომ არის ხა? ხოლე ხოლე რა რა თქმა უნდა ნაცარები აქვს ხალხი ყოდა ცეცხლი ჩაო სულ ყველა დიახ აბსოლუტურად სულ ყველა არ გონია მაგრამ კიდეც კარგად ხარ ხო რა ძალიან გამომავალ მაგის ისიც სული არ სულ არაფერი არ არის აი მუხაში მაინცერად გადაწერა ცეცხლი არ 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 მაგრამ მე მგონი რომ ჩვენთან გერჯერობით ვერაფერს ნახავთ. მაგრამ ვიდებით რომ თუ კი რაიმე გამოჩნდება, ხო იმისთვისაც ვერ შეგატყობინებ. აუცილებლად რა. აუცილებლად. ამით ძალიან დამავალეთ. საქართველოს ისაბე. პირდები ამას. ისაბე რა? სამწუხაროდ არა. ამავდროულად საქმეები ცუდად მიდის. ო. ძალიან ცუდად. ასად არაფერი იცის. ერთი ორი რაღაც უმნიშვნელო შემთხვევა იყო, რაღაცა ბუხარს და რაღაცა მარდულს გავხდა წესი. აი ეს რა შემოსავალს მოხდა და შემოსავალი როგორ არის? ეს პრემიები მათხოვრულია შემოპატრონ. ვაჟრობაში სოფლის მეურნეობაში ასად არაფერი გამოს. აცხოვარია, აცხანდარია, რაც ეს წყალდიდობა. მაგრამ შაქარი ხომ არის. იმიტომ რომ უცხოეთი და შემოვა. თან ახლა ხანდრის განდაჟება საოცრად გაცხოვს. ხა. ძალიან ისუიერ. მაგრამ არის ხოლმე ისეთ დაზით გაგუდვის ზოგიერთი შემთხვევა. აი მაგალითად, დასუკვირას ერთი ქალბატონი გაიგონდა. გასგურა დატოვა პიეცი და დავიცდა. ამიტომ დავიცდა. არა, არა. სავარცხელი იყო. აი, და ესეთი შეცდომები ყოველ სამედისე. რა თქმა უნდა. და ასეთის გამყიდველთან თუ იყავი? აზრი არ აქვს ერთი ქალბატონი. მაგრამ რომ ის ხანძრის საწინააღმდეგო ფარის დასაბადებული. არა, შემიძ. რატო, რატო? აა, ისინი საქართველოს მოქალაქეები არ არიან და იმიტომ. ესე იგი, საქართველოს მოქალაქეებს სახლის შეძენის უფლება აქვს, მაგრამ ცეცხლის ჩაქრობის უფლება არა. კი, მაგრამ აი, აი შარშა.
შაშაო ცეცხლი წაიგიდა. ხო მოიშავ. აი, დიახ, დიახ, მე თვითონ ჩააკეს. წაიგოთ. როგო? მე მოს არ დავობეცი. ძალიან, ძალიან, აი, ძალიან, პატარაი.
გაფრთხილდით. პიროვნებაზე დაქორწინებული ვარ. მაგრამ მე ყველა შრომა მიიღო, რაც არსებული მოდის მიხედვით მოეწოვებოდა. აი, რა, ისო დიდი სამური. ყველა გაზეთში ეწერა. აი, აქ ახლოს მოხდა. ეცეს მოგიყვით. მაი! ეხლა ერთმა მამალმა გადაწყვიტა ძალად გადაცმული, მაგრამ არ მოვიდა. მაშინვე ეცეს. მაგრამ ძაღლი, რომელმაც მამლად გადაიცვა, პირამიდა იცნო. ეს მინდა რაღაც მოგა. ა, აბა? ისმენთ? ა, გამზადი. გამზადი. სანტი. გამზადი. გველი? გამელა. ეხა. ეს გველი. Падано, капитано. Падано, капитано.
მიდიოთ ალბათ რომ ისმენ. კიდე მომიდა ვიძაბე. აა. არა, ისე მოგივიდნე. ძალიან დაგლი. არა. არა, არა, თან ერთი. არა, არა. აკალა. არა, ცუდ არა, შემი. ნამდვილად ახალი ხო. არა, შემი, ძალიან დაგლი ვარ. არ მინდა, ბატონო, არ მინდა. გემუდარები. მომიწერი დრამე. გემუდარები მომიწერი დრამე. არა, მას მოსე მოგები გამა დაგვეწურე არის. Surdo. Чем гуисис? Мамис пидан правда бизнеси. Ромлис бизнес дедис пидан правда симамри, ромлис мабуамас неоресулат моихона ахалгазда аборигени, ромлис масас ერთერთი მოგზაურობის დროს შეფა გოგონა, რომელიც შეუფა. Да ромлатана дапортинда да ромлатана зважи екола да ромлис შესაძლებელია იყოს შვიდი აიმანახების ეპოქონისა შვიდი გვინოებია გამოდიოდა. საწყობა შორეული ვიდა შვიდი. უცოლო ლეიტენანტი რომ შვიდსაც ძალიან ლამაზი წოლი ხავდა. მარგაპრილი რომის პირველი წოლი ჩემბატონ იყო შვიდი. აი ჭეშმარიტი პატრიოტისა ფულის შონის მიზით რომ აღზარდა კალიშვილი. და რომელიც დაკოტინა ერთ მონადირეზე რომელიც შავანადის იცნობდა. რომლის მაწონას რამდენჯერმე გამოიწვა. ხელობა დაქორწინდა და გოგონა ეყოლა, რომლის ბაბუას სათვალესად აღედა. რომელიც მას ერთმა მისმა ბიძაშვილმა მისცა ერთი თურქი სიძემ, რომელიც ამ თუ ისე გარეგნების შვილი იყო და რომლის ძუძუმტემ, ცოლად შეირთო ყოფილი სამხედრო ექიმის ქალიშვილი, რომელიც მერძევის ვაჟი ძუძუმტემ, რომელიც მერძევის ანუროდ ხალხი და შენი ყოფილი სამხედრო მისგან რომელიც სამჯერ დაქორწინდა და რომელიც მესამე წოლი არის არა ეს სხვა მესამე წოლი ჩემო ბატონო არის რესპუბლიკის საუკეთესობები ეკალის ქალიშვილი რომელიც არა დაქრიდა როგორც ჩემი წოლი და სულად გაყვეთ იას მეშშის რომელსაც სადგურის უბრალოდ ყავდავაში ამ პრობლემას შეძლო და იბოვა თავისი ცხოვრების გზა. ამის რკინი გზა. რომლის მამასაც თქვათ ყავდა ერთი პატარა ქალაქის მერი. რომელსაც თქვათ ყავდა ქერამასთან. რომლის ბიძაშვილს რომ ასევე მეთქვის. ამის ყავდა სხვა ქერამასწავლებელი, მასაც მერი ერქვა. სულის გამხარებელი და რომის ბიძაშვილს რომ ასევე მეთევზეს სულად ყავდა სხვა კერამასწავლებელი მასაც მერი ერქვა. თუ კერა იყო მერი ერქვა. რომის მამას კანადაში ერთმა მოწისვა ქალმაშვილმა ერთი სულა რომის ბებიასაც ისევე როგორც ყველას სამთრობით თქვენ თავხედი ხართ?
Ich habe einen Moment. Richtig kommen.
აი გადაჭარბება. მისმინეთ. თვითონ შეიძლება ცოტა უცნაურად მოგეშვით, მაგრამ ეს ჩემი სამხედველობა, ჩემი იდეალი, რომელიც მე მახსენებს, იცით? რომელიც მე მახსენებს, რომ Thank you.
ჩვენ